ბათუმის მერიის ერთ-ერთი უბნისთან წუნებული დაკავებულია. იგი ქრთამის აღების ფაქტზე საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა აიყვანეს. სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით გამოძიებამ დაადგინა, რომ რწმუნებულმა ქალაქ ბათუმში ნონეშვილის ქუჩაზე არსებული 3142.4 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობის და მასზე მიმაგრებული 6582 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის სასურველ ფასში პრივატიზებაში დახმარების გაწევის სანაცვლოდ ქრთამის სახით აიღო 4000 ამერიკული დოლარი. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 328 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც თავისუფლების აღკვეთას 9 წლამდე ვადით ითვალისწინებს. აღნიშნული მიწის ნაკვეთზე აუქციონი რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. აუქციონის პირობის თანახმად მყიდველი ვალდებულია ხელშეკრულების გაფორმებიდან 12 თვის ვადაში მოაწყოს და ამოქმედოს მიწის ნაკვეთზე სამაცივრე და სასაწყობე მეურნეობა. პროექტში განახორციელოს არანაკლებ 1.500.000 ამერიკული დოლარის ინვესტიცია. ობიექტის ამოქმედებიდან 1 თვის ვადაში დაასაქმოს არანაკლებ საქართველოს 30 მოქალაქე და მომდევნო 2 წლის განმავლობაში შეინარჩუნოს დასაქმებულთა რაოდენობა. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ქრთამის აღების ფაქტზე ქალაქ ბათუმის მერის რწმუნებული ოლეგ არველაძე დააკავა. გამოძიებით დადგენილია, რომ ოლეგ არველაძემ ქალაქ ბათუმში ნინოშვილის ქუჩაზე განთავსებული 3142 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობის და მასზე მიმაგრებული 6582 არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის სასურველ ფასში პრივატიზებაში დახმარების გაწევის სანაცვლოდ ქრთამის სახით აიღო ფულადი თანხა 4000 აშშ დოლარი. მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 328 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის სახით და ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 9 წლამდე ვადით. ამ საკითხთან დაკავშირებით ნამდვილად დეტალურ ინფორმაციას არ ფლობ და რამდენადაც მხოლოდ ის შემლე დავამატო, რომ ეგ მერის სისტემას ნამდვილად არ ეხება და ასე რომ დაველოდოთ გამოძიებას. გამოძიება მიმდინარეობს, სასამართლო უნდა იყოს რამდენიმე დღეში ჩატარდეს და ალბათ გამოიყვება მისი დანაშაული და თუ არის დანაშაული და ალბათ დაიჯება დასასჯელია. ფიქრობ, რომ ამ ეტაპზე გამოძიებას უნდა დაველოდოთ და სასამართლოს გადაწყვეტოს.